23 დღე თრაკზე. ძალიან კმაყოფილი ვარ, რადგან წინა ღამეს თრაკსტოპზე რომ გავჩერდით, ჩვენს მოპირდაპირე მხარეს იყო Walmart-ი. თან რაღაცები მჭირდებოდა და ალექსი ვერ ახერხებდა გაჩერებას. ამიტომ არ დავიზარეთ და ღამე ფეხით გადავედით. ავიღე მარწყვი, ბანანი, კიტრი, სტაფილოს წვენი, ორი შეკვრა პური, სალამი, ორი ყველი. ალექსმა კი მოიტანა ცოცხი, პლანშეტი თავისთვის, რომელიც ცალკე გადაიხადა და შორტი. ბერძნული იოგურტი, ვაიმე ამ საშინელ სუფებს ერთი წელია ვეძებ. ბისკოფი, თობლერონის და მეხსის შოკოლადები, რავიოლი და ეს ყველაფერი იყო 85 დოლარის. ყველაფერი ჩანთაში არ ჩაგვეტია და ასე წამოვიღეთ. დილას საბვეის მსგავსი სენდვიჩები ავაწყო. მერე მივედით ტვირთის ასაღებად და აქ ალექსს ვეხუმრები, მეთქი მე გამოხვეტავ, შენ გადამიღე, ვითომ გეხმარები თქო და მართლა მოდიოდა გადასაღებად. ეს გავსინჯეთ, მაგრამ დიდი ვერაფერი. გზები გადაკეტეს და შემოვლითი გზებით ყანა-ყანა მოგვიძია სიარული. ასეთ ლამაზ ხიდზე გადავედით, გზაში სოსისი და წიწიპურა მოვხარშე. მერე ცივი ყავა მომინდა. ეს ალექსმა აარჩია და ერთხელ მოიმზადა, თუმცა საშინლად არ მოეწონა. გადაგდებას უპირებდა, მაგრამ ერთი შანსი მივეცი და დღეს უნდა გავსინჯო. ძალიან ბევრი იყო შეკვრაში და მხოლოდ ნახევარი ჩავყარე. ნაყინიც კი დავამატე, მაგრამ აი ძალიან მწარე და საშინელი გემო მქონდა. გავჩერდით და სულ ეს იყო. არ დაგავიზდეთ ჩემი გამოწერა.